გაერთიანებულ სამეფოში ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტი მიმდინარეობს, რომელშიც საქართველოს პრემიერიც მონაწილეობს. 50-მდე ქვეყნის ლიდერს, დიდი ბრიტანეთისა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს პრემიერი ქალაქ ვუდსტოკში, ბლენჰაიმის სასახლეში მასპინძლობს. ირაკლი კობახიძემ სამიტის ფარგლებში დაგეგმილ პანელურ დისკუსიაში მიიღო მონაწილეობა, რომლის მთავარი თემაც ენერგეტიკა და დაკავშირებადობა იყო. პრემიერმა საქართველოს განსაკუთრებულ როლზე გაამახვილა ყურადღება. ნოდარ ჩაჩუა შემოგვერთება მოამბის ეთერში. ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტი შეიძლება ითქვას, რომ უკვე დასწრით ეტაპზე გადავიდა. პანელური დისკუსიები უკვე დასასრულს უახლოვდება, მათ შორის ის პანელური დისკუსიას, რომელშიც ქართული დელეგაციის ხელმძღვანელმა მთავრობის მეთაურმა ირაკლი კობახიძემ მიიღო მონაწილეობა და რომლის ძირითადი თემა იყო ენერგოუსაფრთხოება და ასევე ის პროექტები, რომელშიც საქართველო უკვე წლებია მონაწილეობს და ასევე ის პროექტები, რომელშიც მონაწილეობაც დაგეგმილია. მაგალითისთვის საუბარია შუადერეფნის პროექტთან დაკავშირებით. შუადერეფნის პროექტში საქართველოს მონაწილეობა ქვეყანას კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის ევროპული ქვეყნებისთვის, ვინაიდან ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური პროექტია და ისიც არის დაინტერესებული, როგორც ევროპული ქვეყნები, ასევე ბუნებრივია თავად საქართველოს, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჯაჭვია. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით გაამახვილებს ირაკლი კობახიძე ყურადღებას და ეს იქნება საუბრის ძირითადი თემა, ხოლო შეხვედრის დასრულების შემდეგ კი უკვე მიღებული იქნება საბოლოო კომუნიკე, საბოლოო რეზოლუცია და ამ რეზოლუციაში შესაძლებელია გათვალისწინებული იყოს უკვე ის კონკრეტული ინიციატივები და ხედვები, რომლებიც ლიდერებმა წარმოადგინეს ამ თუ იმ პრობლემის მოგვარების მიმართულებით. ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრს რა თქმა უნდა ჰქონდა შესაძლებლობა სხვადასხვა ლიდერებთან ჰქონოდა, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა კომუნიკაციის, თვითონ გახსნის ღონისძიება რა თქმა უნდა იყო ერთ-ერთი მთავარი თემატიკა ფოკუსირებული უკრაინაზე და იმ გამოწვევებზე, რომელიც ზოგადად ყავს ყველას ჩვენ უსაფრთხოების თვალსაზრისით და ვფიქრობ, რომ იყო ძალიან ძლიერი გზავნილი და კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა კონსოლიდაციის და ერთიანობის მნიშვნელობას ევროპული ოჯახის. რაც შეეხება მრგვალმაგიდას, მრგვალმაგიდაზე პრემიერ-მინისტრი, ასე ვთქვათ, იღებდა მონაწილეობას სხვადასხვა ლიდერებთან ერთად, საკითხი ეხებოდა ენერგეტიკასა და დაკავშირებადობას და ამ კუთხით საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი მონაწილე ამ პროცესის, ჩვენი ერთი მხრივ ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობის თვალსაზრისით და მეორე მხრივ ჩვენი ასე ვთქვათ როლის იმისთვის, რომ ეფექტურად შევძლოთ აღმოსავლეთის და დასავლეთის დაკავშირება. საუბარი შეეხოს სხვადასხვა ენერგო პროექტებს, მსხვილს თუ საშუალოს. საკითხი შეეხო ასევე მომავალ, ასე ვთქვათ, ელექტროენერგიის კაბელს, რომელიც აუცილებლად მოემსახურება ენერგოუსაფრთხოების თვალსაზრისით ევროპისთვის ენერგოდივერსიფიცირების არაჩვეულებრივ შესაძლებლობას. და ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველო აქტიურად არის ჩართული და საქართველომ ჩამოიტანა კონკრეტული ინიციატივები, საკითხები, რომელიც ერთი მხრივ ჩვენთვის საინტერესოა და ის საკითხები, რომელზეც ჩვენ აქტიურად მუშაობთ. სწორედ აქაც მიმდინარეობს ამაზე მუშაობა. მთავარი გზავნილი არის ის, რომ ქვეყნები ცდილობენ მაქსიმალურად ვახტინონ ერთი მხრივ კონსოლიდაცია, მეორე მხრივ უზრუნველყონ ენერგო რესურსების დივერსიფიცირება იმისთვის, რომ არ იყოს ერთ რომელიმე კონკრეტულ ქვეყანაზე, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება. ამდენად ერთ-ერთი მთავარი საკითხია ეს არის ენერგოუსაფრთხოება ქვეყნების, თუ როგორ უნდა მოხდეს კონსოლიდირება, ერთობლივი ასე ვთქვათ ძალისხმევი და დივერსიფიცირება. ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტი უკვე მე-4 იმართება და დიდი ბრიტანეთი არის ამ შემთხვევაში მასპინძელი, თუმცა მანამდე აღნიშნულ სამიტს მასპინძლობდა ესპანეთი, ასევე მოლდოვა და ასევე ჩეხეთი. ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი საქართველოსთან მიმართებაში, გარდა იმ ეკონომიკური პროექტებისა, რომლისთვისაც საქართველო მიმზიდველია ევროპული ქვეყნებისათვის, საუბარი ასევე შეეხო გაფართოების პოლიტიკას. არც აღნიშნული სამიტი ყოფილა გამონაკლისი და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ყველა იმ პირისპირ შეხვედრაზე, რომელსაც სამიტის ფარგლებში ჰქონდა ადგილი, მან აღნიშნული შემთხვევით ისარგებლა და ყველა აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ყურადღება გაამახვილა საქართველოს ევროპაში გაწევრიანების პერსპექტივასთან დაკავშირებით. ნოდარ ჩაჩუას საუბრობდა დიდი ბრიტანეთიდან.